რამოდენიმე წლის განმავლობაში ცხოვრობდი, სწავლობდი, მუშაობდი ევროპაში და ვიყავი ლეგალურად. ამას იმიტომ ვუსვამ ხაზს, რომ ლეგალურად ცხოვრება ნიშნავს, რომ მქონდა იგივე პრივილეგიები, რაც ევროპის მოქალაქეს. პირველ რიგში, რაც ჩემთვის დამასამახსოვრებელი იყო და ძალიან დასაფასებელი იყო, ის რომ მივეჩვე დამოუკიდებელ ცხოვრებას. ევროპა გაძლევს ამის საშუალებას. იყო ის, ვინც ახარ და თქვათ, ბებიას რო უნდოდა რომ სამედიცინოზე ჩაგებარები, ასე არ არის. იქ რაც შენ გინდა იმას აკეთებ. არანაირი სამუშაო სირცხვილი არ არის. ევროპაში არის კიდევ კანონის პატივისცემა, რომელიც აი სამწუხაროდ ჩვენ გვაკლია ცოტა და რაღაც მაგალითი მინდა მოვიყვანო. აი როდესაც ვიზა ლიბერალიზაცია შემოვიდა, ძალიან წიგადადგმული ნაბიჯი იყო ნამდვილად. სულ რაღაც 4 თავი რაღაც დაგვევალა ქართველებს, რომ სასყვის კვეთისას უნდა გქონოდა თქვა წასასვლა წამოსასვლელი ბილეთი, სასტუმრო, სამოგზაურო დასხვევა და თანხა, ხო? აი ქართველი მაინც ცდილობს, რომ რაღაცერით გამოსწროს. აი ვეხმარები ხოლმე რა ბილეთების ყიდვაში და აი ერთი გზა რო ვიყიდო, ან ცოტა საკვანი ხახი. ცალიკანაცი რო ვიყიდო, არა ხახო, აი კანონის პატივისცემა უნდა ვისწავლოთ პირველ რიგში და შემდეგ ძალიან ბევრ საუბრობენ ეს ევროპის ღირებულება. კი ბატონო, ქართველებსაც აქვს ღირებულება და სულ ფიქრობდი, რომ აი მოდი ევროპაში რო არ მეცხოვრა, რა იქნებოდა და ჩამოვწერი, აი რა ღირებულებები აქვს ევროპას და რა ღირებულებები გვაქვს ჩვენს ქართველებს. მაგალითად, სტუმართმოყვარეობა, კი ბატონო, ევროპელებსაც აქვს. მთელი სამხრეთ ამერიკა, მთელი აფრიკა, მთელი აზია ჩახიზნულია ეგ და ეს სოლიდარობა არის, სწორედ რომ ამ ხალხს ის საერთოდ ჩასულად ვერ გრძნობენ. თავს პირიქით უფრო ხშირად კარგ პირობებში არიან, ვიდრე ევროპის მოსახლეობა. ქართველების სტუმართმოყვარეობა და ევროპელების სოლიდარობა. ძალიან ტოლერანტულები არიან. აი მაგალითად, თუკი ერთ-ერთმა ქართველმა მოიპარა პური და ძეხვეული, ხო? ის არ დაიჭირეს, ის აღიქვეს, რომ იმ ადამიანს შია და არა ის დამნაშავე. სამწუხაროდ ეს არ აქვს ქართველებს, მაგრამ ეს არ არის შეუძლებელი. ის დავალებები, რაც მოგცა, ყველას მონდომებით რა თქმა უნდა მოხდება. არ ყოფილა იავარდით მოფენილი გზა, როდესაც ჩავედი, რა თქმა უნდა ბევრი წინააღმდეგობები შეხვდა, მაგრამ შრომით ყველაფერი შეიძლება რა გაკეთდეს და მე ძალიან დიდი სურვილი მაქვს, რომ ჩვენ კი არ წავიდეთ და ევროპაში ვეცეკოთ სახლი პირიქით. ჩვენი სახლი გავხატოთ ევროპული. მე ასე უფრო ვიტყოდი.